Hvala smo ke sa lobičam od zirpa se bom me var nini. Da, tkven kinto dat hinkli smuk pangi aj isic. A drej dan modit nadzis heta vidkat tako konde sa akmitaro. Šoknat kan zobarat kan modis ahali celi. Tidi hanijem tkodit hinkli smuk bank sta isic. Čemi azret pikrobli rasasmeli uhteva ohazemetat hinkas da. Ამბობენ თუ დიუხდება, მაგრამ მე ლუდს რაღაცნაირად ვერ ვუხდე. არ ვიცი, მე არ მიყვარს მოკლედ ლუდით. და არც კოკა-კოლით და ასე შემდეგ ყველაზე იდეალური ჩემი აზრით არის ლიმონადით. Кэрцэд кім схлис лимонадит. Ай ясе. Ак макс цмари. Эртхэл гавсинж митхэс, ро цмрита цан кемриелия хинкали да. Эртхэл гавсинж, мара ис иго гакинули хинкали да сачтан момецона. Цмарец иго нагити. Да, равичи, равичи, шелба имто ар момецона. რომ არ იყო кай ძმარი და кай ხინკალი და ნახოთ აბა ეხლა ძმარიც ძალიან მაგარი მაქვს ოჯახის და ხინკალიც ნახოთ რა გამოა მოკლედ ეს არის ხინკლის სახლის ხინკალი ამ მიუხედავად იმისა რომ გაცივდა сари угемриелесоба мм я сам коня рам хинкали уყავს ყველას თუ ხარ ადამიანები რომელიც მე მიყვებს და არ გიყვარს ხინკალი კომენტარებში გამომეხმაურეთ და დაწერეთ ეს არის გამომცხარი არაშენი ვიცი რომ ხინკალს არაფერთან არ ჭამენ და არ აწობენ ხოლმე მაგრამ მე მომწონს არაშენით ჩემთვის ანუ ხდება ჩემი გემოვნებით აიცოდე ამაღაცრეთ აი ეს она хозяйка тут кна ეს არის სუპერ გემრიელი. ემედი ესეთ მეტად ბევრი არ დაისხმევა. აი. აბა ნახოთ. Mm.
თავისებურად თუ ხდება. თუმცა მე ვიტყოდი რომ მოყვარულისთვისა გახსოვთ პირველად რა ასაკში გასინჯეთ ხინკალი. მე სიმართლე გითხრათ არ მახსოვს, მაგრამ პატარა არ ვიყავი. 90-იანების შვილი ვარ, მოგესალმებით თუ ხართ ასეთები. და მაშინ რაღაც პერიოდამდე საერთოდ არ იყო ეს შეკვეთით ხინკალი. მე მსდი და მოხუცებებია, რომელსაც არ არ სწორს, არ დაუკეთებია ხინკალი. აი ვიცი, ახალგაზრდობაში აკეთებდა თუ არა, მაგრამ ჩემ პერიოდში არ გაუკეთებია. ამიტომ რომ კლასში ვიყავი მეცხრეში, მეორეში ან მეცხრეში, როცა ლაგოდეხში გაიხსნა ხინკლის სახინკლე. ანუ საჩერებოდა შეგეკვეთა ხინკალი. შვილმა მეშლება. შვილმა მეხუთე კლასში ვიყავი, ის უბრალოდ არ მახსოვს მართლა, მაგრამ მახსოვს, რომ ძალიან პატარა არ ვიყავი. ახლა მაგათი ჩვენი შვილები დაბადებიან, მე 14 ვიყავი თვენიკეს დანდიაზე. ხინკალს ჭამდი ხომ, ძალიან მინდოდა ხინკალი, სულ მინდოდა ხინკალი და ვიძეთი ესე მუცელზე მედოთებში პატარა და ესეც მედოხომე ხინკალი და ვამბობდი ნეტა თუ ეყარებათ ხინკალი, მეტი ორივეს უზომოდ უყვარს ხინკალი. ემას დროს ეს ძალიან არ მინდოდა ხინკალი, სიმართლე გითხრათ, რამდენჯერმე ვჭამეთ, აი თონიკი დანდიას დროს სულ მინდოდა. არ ვიცი, გრისი ბრალი იყო. ეზოში მანქანა შემოვიდა. სახეზე მეტო გარდა მიარა. ამ ოთახისთვის მინდა ვიყიდო არაფარდა. ამეთ ჟალუზები ვიტყვან გადავარ კინისა კი არა იფარ ამაზე რომ აკრდება რა ქვია ფანჯარაზე, იმიტომ რომ ეს ოთახი არის ოფისი, ვიცი ზოგჯერ მინდა ვაქნა მზე შემოდი, ანუ რაც ასევსი ვარ როგორც ახლა, მაგრამ არის ხომ ზოგჯერ მომენტი რაცა პირქიცი ვარ ზურგით და უკნენ არ მინდა რომ შემოდიოდეს და შეიძლება ფარდა ვერ უზრუნველყოფს იმას რომ მე აქ სულ ჩავაფნელო, ანუ და თქვენ გამომდინარე ვფიქრობ რომ აქ ეგეთი ისინი გავაკეთო ფარდები. კიდე აქ როცა წყალი გადის ხოლმე სამზარეულო ხო არის და არის მთავარი მილები რომელიც არაა შებუთული და გადის ხმა და როცა ჭამ ჭამის დროს ისმის ვიდეოში ისეთი ხმა გიგონება მეათე ფსავს მართლა იქ ისმის ვიდეოში ისე არის მის ეგრე ხო და ბოდიში ამ დეტალებისთვის, მაგრამ ეხლა რომ გავაკეთებთ, ანუ უნდა შევფუთოთ ისე რომ ხმა არ გამოდიოდეს და იმედი მაქვს რომ ეს მიკროფონი ზოგარ დაიჭერს მაგ პიკანტურ ხმას. აი ესე
ბოდიში თუ ვინმე გძნობები შეუფხალე იმიტომ ხინკალი რამეში ამოვაწე ან ხინკალში ამ ჩავასხი ასე რომ ვარტან რაღაცებს მაგრამ ჩერტი მიყვარს ასე და მეორე ცეთი ვიდეოს ხვდება ძალიან ანუ ეს ყველაფერი პირველად ასეთი რაღაც ანუ ხინკალთან რაღაცები გავსინჯე ზუსტად მუკბანგზე არ დაიყვარო აი ასე ძალიან მაგონებს თევზის გემოს აი სახლის ძმარი იმიტომ რომ ასეთი სახლის ძმარს ყოველთვის ჩვენ ანუ ლაგოდახში ჩვენთან თევზს არ წავენ ნუ ჩემ ოჯახში ყოველ შემთხვევაში არ წავდნენ ყველაზე არ ვისაუბრებ ბავშვები ისხენ მხელაქვეებს მერცო და არ მოხარშული თევზი კინძთან ერთად კინძმარში ასე ძახიან და ეს ნამდვილი ღვინის ძმარი ჩემთვის ასოცირდება თევზთან არ ასოცირდება რაღაც ხინკალთან საინტერესო გემოს აძლევს მაგრამ რო თქვა რომ მე დიდად მიყვარს არა ხო რა მომეწონა დიდად არა ხო და იმას გეუბნებოდით რომ ესე იგი პირველად რო გავსინჯო ხინკალი ну сашуало классებში ვიყავი უკვე და იმ დღიდან ჩემს სიყვარულად იქცა კონდა ძალიან შვიათად რადგან მაშინ როგორც გითხარ იქ დაყინული არ იყიდებოდა სახინკლებს ერთი იყო და რაღაცასთან დაკავშირებით ქონდა ხოლმე ანუ ეს ყოველდღიურობაში ხინკალი არ იყო ხო და ძალიან მახსოვს ჩემს პაპის დასემ ჩვენ ავიღეთ პაპიდას არ ვიცი მგონი და სახლში ბაბუდას ეძახი ზუსტად არ ვიცი მოკლედ ან ზოგ ბებიასაც ეძახი მგონი მოკლედ გურჯაანში ცხოვრობდა და ძალიან ისეთი ქალი იყო აი კონსერვატიული და რაღაც თავისებური შეხედულებები ქონდა რა და რომ მივედი მასთან ზაფხულში ძალიან მომინდა ხინკალი იმიტომ რომ მისი სახლის მოპირდაპირე მხარეს იყო ძალიან მაგარი სახინკლე უბრალოდ არ ვიცი რამდენად მაგარი იყო არ ვარ ნამყოფი მაგრამ ძალიან ბევრი ხალხი დადიოდა და შესანიშნავი სუნი იქა და ჩემ პაპიდა კიდე არ იყო კარგი კულინარი აი ესეთი კატეგორიის ქალი იყო მთელი ცხოვრება მაღალ თანამდებობებზე რომ მუშაობენ და საჭმლის კეთება არ ეხერხება და არ უყვარს და არ აინტერესებს ხო და შემიწვა კარტოფილი მე მიყვარდა ძალიან დაბრაწული მე რომ მიყვარდა მარტო ისეთი ხო და მე რომ მიყვარდა ისეთი კი ნახევრა დუმი იყო მოკი მე ამას არ შევჭამ ბებია ჩემი ასე არ აკეთებს ხო მეთქი ხო და აბა რა გინდაო მაშინ და მეთქი აი სიღით სახინკლე რა ის მინდა თქო ამფული ქონდა ლია მატან და ხომ და მქონდა ისე რომ ისთვის არ მომეთხოვა თუმცა მასაც ქონდა მუშაობდა კარტანდოა სიბერაშიც მაგრამ მაინც რო არ მწონდა და ფული ქონდა არ მომთხოვდი ხოლო გაგიშთა ქალკი ნაღამ აი შოკში ჩავარდა ეს რა მითხარიო
როგორ შეიძლება ქოქომ ხინკა ჭამოსო? ახლა ჩვენ ორი ხალიო მე და შენო უნდა წავიდეთ სახინკლეშიო და ხინკალი და შევკეთეთ. მე რა მოხდა? მე მართლა ძალიან გამიგვიდა. მართლა ვერ გავიგერო რაში იყო პრობლემა. რატო არ შეიძლებოდა რომ ჩვენ ორ ხალს შეგვეგვეთ? ან პაპა ჩემი ციგიყო. მე კი პაპას წამოვკიო, მე წამოვალუბე, მაგრამ პრობლემა. სუ გაგიშდა ამას, რას ლაპარაკობო? როგორ უნდა მიაჩვიო გოგო რომ ჭამოს ხინკალი? მე არა ერთი ორ წელიწადში არაყიც რომ მოითხო. და მეთქი რა პრობლემა ხა ჩვეულებრივი საჭმელი? არა ლა მიხსნა ხინკალი არის კაცების საჭმელი. ჩემთან სახლში ეგეთ შეხედულებები არისო? ჩემთან ჩვენ სახლში ცხოვრების წესს მისდევდნენ. მე უნდა დაია ჩემს ძალიან უყვარს ჩვენ სახლში ცხოვრების წესი და გარდა ამისა ჩემს პაპას ჰქონდა დიაბეტი. და ანუ ძალიან უწყობდა ხელს, ძალიან უზომოდ. არ მახსოვს როდის მე ნამუცხარი ეჭამა. შემწვარ მოხრაკულებით ნაკლებად იყო ჩვენთან. თეს პურსაც არ ჭამდა. ამიტომ არაჯანსაღი საკვები მქონდა აკრძალული. ბევრი წვენი ქონდა მჟავე. და ხა იცი ბავშვი რო ხარ აკრძალული გაქვს ზუსტად ის გინდა აკრძალული ხელი ტკბილი ასფანტი ზუსტად ეგრე იყო. ხოდა შეიძლება მაგიტომ მინდოდა ორსულობაში. სულ ხინკალი, იმიტომ რომ აღარ მყავდა ვინც ამიგრძალავდა ამის ჭამას. უნდა მოდისა უწყვეტდი რამე ჭამა, შეიძლება მაგიტო იყო. შენ მართლა ბიჭებზე რო ვიყავი ორსულად იმის გამო იყო. აგუც ვერ გეტყვით. დღესაც უზომოდ მიყარს ხინკალი, აღარ დაი ადრე რო ძალიან შედ მინდოდა, ხმა ხა ეგრე აღარ. პირიქით ძალიან შედ მინდება, მაგრამ ძალიან დიდი სიამოვნე ჭამ როგორც დღეს. თუ თქვენ ჩემთან ერთად მიირთვით, ძალიან მიხარია, შეგერგოთ. მიხარია რომ გამიწიეთ კამპანია. ერთად ჭამეთ და გემრიელად ჭამეთ და ლაიქეთ ვიდეო, კომენტარებში დაწერეთ შემდეგ ვიდეოებში რა გინდათ რომ ჭამოთ მე და თქვენ. არხის გამოწერა არ დაგავიწყდათ, იმიტომ რომ ეს ჩემთვის არის დიდი მოტივაცია და კიდევ იმიტომ რომ ყოველ 1000-ზე გვექნება ასე ვთქვათ საიუბილეო მუკბანგი, რომელსაც რა თქმა უნდა თქვენ აირჩევთ და ასევე როცა იქნება მრგვალი რიცხვი, მაგალითად 40,000-ისკენ მივდივართ ახლა, მანდ იქნება კიდე უფრო ესეთი დიდი გრანდიოზული, ანუ უბრალოდ 1,000 როცა ემატება რაღაც ჩვეულებრივი განსაკუთრებული, მაგრამ ჩვეულებრივზე განსაკუთრებული, მაგრამ როცა იქნება ყალითარიები, მაშინ განსაკუთრებული. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ასე დამიჭირეთ მხარი, ძალიან მიყვარხართ, გაცნით გახავით და ასევე დაწერეთ კომენტარებში რისი მუკბანგი გინდათ რომ იხილოთ შემდეგ ვიდეოებში. მე ძალიან ვცდილობ რომ გავითვალისწინოთ თქვენი სურვილები და დამუტყიოთ ჩემსას. თუ აიფიდე